ბატონ საყვანიძეს მიაჩნია, რომ შინაური პატრონები არიან, ის იყო სწორედ მთავარი პროკურორის მოადგილე, როდესაც ის იღებდა მონაწილეობას ამ ადამიანების მიერ განხორციელებულ უგანო კრედიტებში და სწორედ მათი საშინაო პოლიტიკით პირადი პარტიული გადაწყვეტილებები ხდებოდა პოლიტიკური დევნა. ძალიან ძიმია ბუნებრივია იმ ფაქტების მოსმენა მათვის, ვინც უშუალოდ მონაწილეობდა ამ უკანონო გადაწყვეტილებებში, მაგრამ საქართველოს პარლამენტისთვის და ჩვენი კომიტეტისთვის ღირსების საკითხია სამართლიანობა აღვადგინოთ, თავის სახელი დავარქვათ ყველაფერს. დიახ, პოლიტიკური პატიმრები ხავს საქართველოს და დიდი სირცხვილია, რომ დღემდე ისინი პატიმრობაში რჩებიან. დიახ, საფუძვლიანი დასკვნა წარმოადგინა 26 მაისთან დაკავშირებით, მუხროვანის ეპიზოდთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებულ ენვერის და კოჭოიას საქმეებთან დაკავშირებით, ყინწვისის ეპიზოდთან დაკავშირებით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, კონსტიტუციის 52 მუხმა, ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრმა. ძალიან კვალიფიციური არგუმენტებია მოხმობილი, რომ ეს ადამიანები პოლიტიკური ნიშნით იდევნებოდნენ. ამ კრიტიკას უნდა გაუძლოს სწორედ წინა ხელისუფლება, მათ უნდა უპასუხონ ბრალდებებს, რომელსაც ამ სიაში წარმოდგენილ ადამიანებთან დაკავშირებით დასკვნები ითხოვს. ფაქტია, რომ სახეზე გვაქვს პოლიტიკური დევნა. გამოძიებას და პროკურატურას შეეძლო იმუშავა კვალიფიციურად, ემუშავა ფაქტებით და არა პოლიტიკური სურვილით. ის, რომ მათ ეს შეცნობები დაუშვეს, ეს დანაშაულობები ჩაიგინეს, როდესაც პოლიტიკური ნიშნით ასამართლებდნენ და არა კონკრეტული ბრალდებებით, მიგვიყვანა სწორედ აი ამ შედეგად. ყველა შენიშნა ძალიან ყურადღებით მოვისმინეთ, ჩვენ თავრობის შენიშნებს ველოდებით და კონსულტაციები ალბათ რამდენიმე დღეში დასრულდება და მე ველოდები, რომ უახლეს ორ დღეში უკვე დეტალური ინფორმაცია გვექნება, როგორც სტატისტიკასთან დაკავშირებით, რომელსაც საშელოსულების აცებულება წარმოადგენს, ასევე ველოდები ჩინაგან საკუთრე სამინისტროს მოსაზრებებს. ჩვენ გვინდა, რომ ამინისტია იყოს კონსენსუსის პროდუქტი, რომელიც შეეხება ადამიანის უფლებებს, თავისუფლებებს, პატიმართა გათავისუფლებას და საშიშე შემსუბუქებას და იმავდროულად დაიცავს საზოგადოების უსაფრთხოებას. არა, სამწუხაროდ მე კონკრეტულად ამ საქმეზე ისე დეტალურად ვერ ვისაუბრებ, არიან ადამიანები პროგრამისტებში, რომელსაც ალბათ უფრო მეტი კონკრეტიკა აქვს. თუმცა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობ ჯაშუშობის თემაზე, ეს არის ძალიან სერიოზული დანაშაული და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ კონკრეტულად შეესწავლოთ თითოეული საქმე, თითოეული მსჯავრდებული საქმის მასალები, რაც სამწუხაროდ ამ კომისიის შედეგად ვერ მოხდა, რის გამოც ჩვენ ამ კომისიის მუშაობას, რა თქმა უნდა, მხარი ვერ დაუჭირეთ. რადგან მათ ძალიან ზერელეთ მოახდინეს ძალიან ბევრი საქმის გადახედვა ფაქტიურად და ამ დასკვნების მიწოდებას აპირებენ უკვე პარლამენტისთვის პლენარულ სხდომაზე. თქვენ ვიცით, რომ აბსოლუტურად ყველას ერთი და იგივე დანაშაული აქვს წარდგენილი, თითქოს დამოღებულია ჩიპები, რომელიც შეიცავდა საიდუმლო ინფორმაციას, თუმცა ეს შემდგომ გამოძიებამაც დაადასტურა, რომ შეგარანაერი, ან არანაერი ინფორმაცია არ იყო, ან იყო ინფორმაცია, რომელიც ასაც არანაერი საერთო არ ჰქონდა რეალობასთან. ხიდან გამომდინარე, ეს წმინდა პოლიტიკური საქმე იყო. თქვენ იცით, რომ ხელისუფლება ახდენდა მტრის ხატის, ასე ვთქვათ, მუდმივ აპელირებას მტრის ხატზე, რომ თუ რაიმე ცუდი ხდება, ეს არის იმიტომ, რომ ჩვენ გვებრძვიან, თუმცა ბუნებრივია ყველა ქვეყანას და მათ შორის საქართველოს მით უმეტეს ყავდა მტერი, მაგრამ ამისი გამოყენება ხდებოდა პოლიტიკური ანგარიშ სწორების მიზნით. სწორედ ასეთი საქმე იყო ენვერის საქმე. ამით ხელისუფლება მაჩვენა, რომ აი როგორ ამარცხებს, როგორ აღმოაჩენს და შემდგომ როგორ ამარცხებს მტერს, და ბუნებრივია ჩვენ ყველა ამ საქმის მონაწილე ვცალეთ პოლიტიკური ნიშნით დევნილად და დაპატიმრებულად.